როგორა ხარ? როგორა ხარ? კარგად, რავი, რატო არ ჩამოდიოდი აქეთ ასე ევნებ ბავშვებს შენ? ხო, აქა ვარ ხოლმე სკვერში. რა შვები, რა ჟურნალი გიყიდია ეგ რა? მოდა, მოდები. ხო, მე ვეღარ მივყვები. მეოთხეს მერე ვეღარ მივყვები ვაფშე რა. გაი. ვაფშე ვეღარ მივყვები მოდას. რა შვები მისმინე შენ რა კარგი სკვერი გააკეთეს, არა რა კარგი სკვერია მე ძალიან მომეწონა ყოველ წუთში აქ ვაღასეინებ ბავშვებს. რა არის კარგი ეს რომ გაანათეს და გააჩახჩახეს აქაურობა ეს არის კარგი? მე ძალიან ეს მოგწონს ეს რომ გაანათეს და ერთი ბნელი კუთხე აღარ არის არსად? ეს მოგწონს? მე ისევ შევარდნაძის დროს მერჩია რომ საერთოდ სინათლე არაფერი არ იყო ჩამოვიცვალდი თავზე მასკას და რაც გინდა ის გაგეკეთებინა ვისაც გინდა იმას და მისულიყავ. არა, ხო ეხლა ეგეც იყო ხო რა ეს ნათელაშვილი სხვათა შორის ეს კაცი რო ყვირის და რაღაცებს იძახის მართალია. რო იძახის რა მთავრობა არისო ესო რა ხალხი არიანო ვინ არ არის მართალი? არ არის მართალი ხო არ არის მართალი რო ამბობს რო ხო არა როგორ არ არის მერე რო ამბობს ყველა ერთად უნდა ვიყოთო არ არის მართალი? როგორ არ არის 100 წელი მართალი 100 წელი. არა არ არის მართალი რო ამბობს ვეფხისტყაოსანი შოთა რუსთაველის არისო. არ არის მართალი. მართალია როგორ არა 100 წელი მართალია როგორ არ არის. ის მერაბიშვილიო ვაიმე რა სიცოცხლე. მერე არ არის მართალი რომ ამბობს ის მერაბიშვილი უნდა გადადგესო და წავიდესო. არ არის? ეგ არ არის მართალი როგორ არის ეგ მართალი ეხლა. მერაბიშვილი არ უნდა გადადგეს. ვეფხისტყაოსანი შოთა რუსთაველის არისო ხო მართალია ეგ? ეგ კი. ხო მერე რა გინდა ეგ მართალია. უი მართლა ყავა არ გინდა წამო რა დაგალევი. წამო დაგალევი. არ მინდა დავლიე დღეს. დღეს წამოდი. დავლიე დღეს ყავა არ მინდა ნუ არ მინდა ეხლა ეს ყავა და რა ვქნა. მე გპატიჟებ რა გინდა წამოდი ეხლა აგრე კარგი წავიდეთ, კარგი დავლიე. წამოვალ დავლევ. არა თუ არ გინდა კი არ გაძალებ ეხლა. არა არა თუ დალიე ეხლა ძალიან ბევრიც არ არის კაი გამიგე. მინდა დავლევ კაცო. არა მე კი არ მენანება, პროსტა თუ დალიე ბევრი ყავა არ არის კარგი გაიგე. კარგი არ მინდა. არა თუ გინდა წავიდე დავლიოთ, პრობლემა არ არის გეუბნები, მე პროსტა შენი ჯანმრთელობისთვის გეუბნები, თორე იმის დედას არა არ მინდა, არა დავლიე. 100 წელი, 100 წელი, 100 წელი. ეს ნახე, ეს გოწი გაგიჟდა ნახე რა. მომისმინე. ხვალ, სხვათა შორის ხვალ დილით გეპატიჟებით ჩემთან მთელი ოჯახით. მთელი ოჯახით? კი, მთელი ოჯახით ყველა უნდა მოხვიდეთ. დილით აუცილებლად ყველა უნდა მოხვიდეთ. 8-ზე. 8-ზე? რემონტი დავამთავრე და ეხლა ავეჯი მაქვს გადასაზიდი. და ყველა უნდა რა ვიცი. აი ეხლა უარი არ მითხრა თორე გავგიჟდები, იცოდე შენ რომ ჩემთან არ მო. უარს არ გეუბნები ეხლა მაგრამ ვინ იქნებიან რა? არა, ეხლა ვიცი რომ შენ ბევრი ხალხი არ გიყვარს და რაღაცები და ხო, და ეგ ვიწრო წრეში მარტო თქვენ იქნებით და მუშები. გაერთობით ხო? ხო, კაი, მოვალთ ეხლა რა აუყოთ, მოვალთ ხო. ეს რო ყველაზე უსაყვარლესი მყავს ეს. პატარაა მაინც და რა ყველაზე უსაყვარლესი მოვალთ აუცილებლად რა, მოვალთ. აუ უეჭველი ვეტყვი, აუ ჩემს სახლს ისეთი არეულობაა ეხლა გუშინ ბავშვს დაბადების დღე ქონდა და მართლა რომელ? აურიეს ყველაფერი რა. კაი, რას ამბობ? ხალ სტუმრები გეყოლებოდა ეხლა. აჩუქეს აბა რა, ის გიჟებიც მოვიდნენ. აურიეს თორე შენი დასარეცხი არ იყოს ყველაფერი გაჩ. ხო, მაგრამ აჩუქეს რაღაცა ყოველ წელიწადს ბინა და მანქანა ამოვიდა ყელში ბავშვს რა. რა? ამოვიდა ყელში უკვე ქაჯები არიან მართლა რა. აი მართლა რა, ერთი პლიტკა არ მახსოვს მაგათგან, ერთი პლიტკა. ერთი პლიტკა ხო უნდა აჩუქო. იმას სხვათა შორის აჩუქა ბურთი. ბურთი, ფეხბურთის. ვაიმე რო ნახო, ისეთი მრგვალია. მართლა? ისეთი მრგვალია. აი მე ეგეთი არა, მოფიქრება ხო უნდა, მრგვალი გააკეთო ბურთი თვითონ. მოფიქრება ხო უნდა მაგას. ისეთი მრგვალია არა, ბურთი რა არის? კარგია ძალიან. ეს ბურთი და ბურთი და სპორტი ძალიან კარგია. ძალიან კარგი, მე ჩემი ბავშვი შევიყვანე ეხლა სპორტზე. ხო, ეხლა უკვე არის მე მგონი იმას საქმეში, რომ ეგ რაღაც იაროს და ხოკეიზე შევიყვანე და ისე მოწონს ძალიან. არა, სპორტი კაია. აგერ ჩემი უფროსი 17 წლის არის უკეთ. 17-ის არის და რამდენი ხანია მეხვეწება დედა შემიყვანე სკოლაში, შემიყვანე, მაგრამ ვერ ვიცლი. მართლა? ვერ ვიცლი, აი რა ვქნა რა. არა და კაია სკოლა, კაცო, ეგ ფიზკულტურა, ხატვა რაღაცე. მოგტყდე ხელი შენ. ხელი მოგტყდეს, ვინ არის ეხლა ესა? ბავშვით არ ვიყო გაგინგრევდი თავპირს რა. მოგტყდეს ხელი, ვინ არის, ვინ უზრდელი არის ეხლა? აქ ვერ ვხედავ ამ ხელა ადამიანს აქ? ავთუკა, დედა, გადი ეხლა აქედან. შენი ბავშვია? ხო, გამოდი აქედან. ვაიმე რა ცელქები არის რა. რა ცელქები არიან? ძალიან ცელქები არიან, ეხლანდელი დაიწყე. ძალიან ცელქე, ჩემიც პატარა დილას რო დაიწყებს ტირილს, აი არ არსებობს გააჩერო რა, ჯერ რა ვიცი ვის ბაძავს, ეგეთი ტირილი არავინ არ იცის სახლში. მართლა? არავინ არ თავისით რა ბავში ხო და იმ დღესაც დაეცა ეს მუხლი გადაიყვლიფა, ეტკინა რა და ეს რო ეტკინა მუხლი, ამაზე დაიწყო ტირილი. არ გადამრიო, რას? ბავშვი მოფიქრება ხო უნდა რომ მუხლი რო გეტკინება რომ ამაზე უნდა იტირო. აი ამას მოფიქრება ხო უნდა ეხლა რა იცის ბავშვმა რომ მუხლზე გეტკინ ტირილი. აი ნიჭიერია ეტყობა და ეს. ძალიან სხვანაირები არის. ჩემი უნდა ნახო, იცი რა ნიჭიერი ბავშვია ჩემი? იცი აი ამაზე გავგიჟდი მე თვითონ როგორ ნახე. ისე პაროდიებს აკეთებს და ისე აჯავრებს ყველა. ხო ვისაც გინდა. ამ ცნობილად აი ეს არ შემილია. ეს გადაცემა როა, ხო იცი რაღაც იდეაფული ერთი შანსი. იქ იმის პაროდიას აკეთებს მან როა ერთი, ისე მაგრა რო გადაირე. აი მე რას იძახის? აი იმას იძახის, აი ისა. მე ამას არ დავაფინანსებ, მე ამას არ დავაფინანსებ. რო ნახონ მაგათ გადაირევიან რა, ისე კარგად აკეთებს რა, ძალიან ნიჭიერი ბავშვია და ისეთი გულკეთილია თან ძალიან რა, აი რა არ არსებობს რამეს რო ჭამს, ხო? აი რაღაც კანფეტი, შოკოლადი რამე რაც არ უნდა იყოს, იმ წუთას გვერდით ვინმეა გაუყოფს. გუშინ მანდარინს ჭამდა, გაბწქნა ეს მანდარინი. და ეს კანი რომ მოაძრო, ეს კანი მე მომცა რომ აი დედა ეს შენ შეჭამეო და ესეთი კეთილი ბავშვია რა, მარტო არ ჭამს, ხო? ნახევარი ვაიმე არ შემილია. ჩემიც ისეთი უცნაურია, უცნაური, აი ჯერ რო დაიბადა ეგრევე ეტყობოდა რომ ძალიან უცნაური. ჩემ გოგოზე გეუბნები, ჩემი გოგო გიორგი ძალიან უცნაური. ვაიმე რა კარგი გოგო, ყავს ძალიან კაი ბავშვია გიორგი რა. ბავშვი აბა რა კარგი უნდა იყოს და ლამაზი უნდა იყოს ბავშვი, აბა რა, ეხ ბავშვს რო შეხედავ უნდა მოგეწონოს, აბა ჩემი ბავშვიც ბავშვია და იმ ჩემი მაზლისშვილიც. რა საკეთო რო შეხედავ, ეხა ბავშვს რო შეხედავ არ უნდა მოგეწონოს რაღაცნაირად, გული უნდა მიგივიდეს, ხო? თან თურმე ეს ბავშვიო, აბა ეხა ჭადრაკს თამაშობს თურმე არაჩვეულებრივად ლექსებს წერსო, აქ ტელევიზორს დაშლისო, ისე ააწყობსო რო ვითომ რაღაცა, ეხ რა ბავშვობა არის ხა არ ვიცი მე. ეგეთ რაღაცები უნდა აკეთოს ბავშვმა. ბავშვი უნდა იყოს ცელქი და რაღაცები არ უნდა აბა რა. ლექსებს არ უნდა აბა რა 100 წელი. დედა, ლარი მომერა, ლარი მომერა, ლარი მომერა. წადი წადი რა ითამაშე, რა გინდა გაერთე. დედა, ლარი მომერა, ლარი. რა ლარი უნდა მოგვცე, ხო მოგეცი ლარი, კაცო, რა ის არაყისთვის მინდოდა მისაყოლებლად ხო მინდა. ჯერ მიესალმე მაინც, არ უნდა მიესალმო ადამიანს. რაც არა მაქვს ლარი, წადი, წადი, კაცო, ჯერ რას გავხარ, რა არის რა, მოიცი აქ, გადაივარცხნე ეს თმები და ისე ხე. დედა, წარბები დაშალე, დაშალე ეს წარბები, წადი ეხლა, წადი. წადი, მე შენი გოგოა ეს? აი რა გოგო მყავს, მაგრამ რა ისე შენ გჯობია რა გინდა. მაგისთვის ვიწვალე ზუსტად, მაგისთვის. მაგისთვის ვიწვალე, აბა. აბა რა, 100 წელი რა, 100 წელი. მომიყევი კიდე რა შენი ამბები, სხვა რა ხდება. ვაიმე სხვათა შორის, აი იმ დღეს რა ქვია, შენმა ბავშვმა რაღაცა უკითხია საოცრება. უიმე დედა. მეზობლებმა. ყველა არ გააჩუმებენ ეგენი ენას რა. ეს ხო არ ხვდება ამ ესეთი პატარაა და ესე უკვე ყველაფერს ხვდება, იცი? მართლა? ყველაფერს ხვდება, ხო? აბა მითხარი. ყველაფერს ხვდება, რომ აი ხა მოვიდა და მეუბნება დედაო. დედაო, მითხარი როგორ გავჩნდიო? არ გადა. ხო, ახლა გადავირე, მე ახლა ამის თქმა არავის არ მინდოდა, მაგრამ ის ხო იცი რომ მოკრა მიყურს, მერე ყველას ეუბნებიან და როგორ გავჩნდიო მეთქი დედა წერო მოგიყვანა მეთქი, ახლა რას ვეტყოდი და არაო მე ვიციო რომ წეროს არ მოვუყვანი და როგორ გავჩნდიო? ბაზარში გიყიდე მეთქი, ბაზარში გიყიდე და არაო ნუ მატყუებთო მე პატარა აღარა ვარო, ყველაფერი მითხარიო და სიმართლე უთხარი რა მექნა. სიმართლე უთხარი? უთხარი რა მექნა. და უთხარი რომ კომბოსტოში იპოვე? ხო რა მექნა. რა მე რა რეაქცია? სხვათა შორის ისე მიიღო. მართლა ვაიმე არ შემილია, არ შემილია. ისე მესამეზე არ ფიქრობ ეხლა შენ? რა მოიცა რა, რამე კაი რა გაჩედი რა. მოიცა რა, რა მესამე არა ის რასტამოშკა ისე გააძვირეს რომ რა აზრი აქვს? არა, ხო ეგეც. აქ რამე აზრი. თან ეს ჩემი დედამთილი ხო იცი რა ქალია? მესამეს ეხლა ბავშვს იმას ნის ეგა გადაირევა გაგიჟდება რომ უთხრა რომ მესამე მინდა. ვერ ვიტან მაგ ქალს, არა განა იმიტომ რომ ჩემია. მაგიტო კი არა, უბრალოდ ვერ ვიტან რა. ხო, აბა რა. ნახე შეხედე, ისიც დედაა ეხლა და ჩვენც დედები ვართ. აი რატო ურტყავს ბავშვს? რატო ურტყავს რა? რა უხეში ხალხი არის. ვითომ დედა რა გაგირსია შვილის ეგეთი დედა საერთოდ რა. დედაჩემს ხელი არ დაუდია ერთხელ ისე გამზარდა კაცო, დედაჩემს ერთხელ ხელი მე ხო ბებია არ მყავდა. ხო და დედამ გამზარდა რა, ამ დედა. ხელი არ დაუდია, ხელი. როგორ შეიძლება ბავშვი ისე ერთადერთი ის იყო, რომ დანა რომ მომადო და ბროს არ უჟიეო, აი ეგ მახსოვს ეგ ჩემთვის. ხო, არა, ესენი რა ხელი არ და აი ესეთი, ესეთები არიან, ესეთი გოიმები არიან და ჩამოვლენ აქ და ზიან. აი ესა, ეს ვაჟბატონონი. ნარდს რო თამაშობს მთელი დღე, აგორებს აქ, აგორებს აქ დუშაში, დორიჩარი, ამის ცოლი კიდე სად დადის რო იცოდე გადაირევი რა. სად დადის მაინც? ფუ დაძვრება იქ და გუშინ დავინახე დღის გუშინ დღისით მზისით დავინახე იქ სუპერმარკეტში შევიდა. ეხლა სუპერმარკეტში პატიოსან ქალს რა უნდა, ხო? არა მითხარი რა. ხო და იქ დაცვისთან რაღაცები იყიდა, დაცვის თანამშრომელს ეუბნება, რომ სად გადავიხადო? ეხლა სად უნდა კაცს რატო კითხა ეხლა ვიცოდე სად გადავიხადო თუ პატიოსანი კაცს კითხა, ხო და გუშინ კიდე იქ ცირკში ვნახე, ბილეთები იყიდა და მივიდა სალაროში ეს ბილეთები აიღო და ბავშვებისთვის მინდაო და მოლარე კაცი იყო. ხო არ შეიძლება ქალი რო იყოს, თუ რა რატო იმასხნა ეხლა? კაი რა, გაჩერდი ეს კიდე დუშაში ტორიჩარი აგორებს აქ რაღაც. და თვითონაც რა უნდა თქვას ეხლა ცოლზე? თვითონაც ესე დადის და დაეთრევა ქალებში. არა, თვითონ მე ვიცი რომ პატიოსანი და აი ეხლა რას მასწავლი ქალებში დადის და დაეთრევა მეთქი გეუბნები. შენ რა იცი ეხლა ქალებში დადის ეგრეც ხო კაცო, წუხელ ჩემთან იყო და ეხლა არ ვიცი მე სად არის. რა ვიცი ხო, მომსვი, შენი ქმარი რა შვება მართლა? რა შვება და რა შვება და დადის ისე იმ ძროხასთან რა. აი არ გადამრიო ეხლა. ხო, დადის ისე იმ ძროხასთან რა უნდა ხმას. სახლში თუ მაინც მოაქვს რამე. რაღაცა მოაქვს ეხლა რძე, ყველი, მაწონი, კარაქი და ესე რა. წაიგო და ბაშმა ისა. მოიცა, წავიდეთ რა. რა ესე ისა ესე.